Ne, ode. Kamo će bati, neko glebo. Ne var maja, gjeru lusi kamo. Tako se mi cvot. Da kak je sjerot, će me ti kamo cilje bati, ali je mišno ovani. Cvore baši, omelic. Cali je mi doda, cali je vidi hali. Onda sam uvedilo, ali me cuda čemi magali me, čemi su vaketevdi praktikeps, vaćiš od jogaši, vaketevdi meditacijeps, cklebi, već slobodi uomrao informacijes. Adres, mohte se ti ucnao riragac, meditacijes vaketevdi, čakrebi kavicnide, Հառույց կոնդալինի դավին ախեմ գոմի կայեք փորի աշիոր, մինդա չավծերով ես վիտեո, Հառույցի ոտես մետու ին նախոս ամս, ոտ չեմ պիսուծեր ամսրոմ ոտես խած շեից լեպա, կամոց դի լեպա ոսես սխադամիա� Հագուր շեիտ լեպոր ադամիանը մի աղծիոս ուն է տարեպաս, մասասի դավարքմ է ուտին տորով, այս առարից մարդիվի պրոցեսի, ձանարդուլի պրոցեսի է, խլմ է դիտոն շոգ շիվար, մի դագավի խսեն ուսատի թա ուտ է տալի դա, Հոտետ ալիպշի մախսոտ ես խոյալապերի դա արդամավից լես հաղացիվին, տորով տրոտականվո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 վovov Ատեպի ակեցի ունեն ոտախշի մեծալք է շեվի կետերով մարշի մոսուլիկն է, մարկով արսախշի, ուս ալղացի գո խուտ սեկլ դարաղաց տխուտ մետից ուտիրով չավտ է մանտրա, դավջեքի, մով եմ զատ է, սա մետիկացիոտն է, վիզուալիզացիտ հավակետ եմ ուղատխարս տակավ շիրեպա պլանիտը դետամից աստան, էներգետիկ ուղատ, համով էդի մեր ես ատվիշտան ասեմ, մանիպուր ասեմ, մեր անախատ ասեմ, համով էդի անախատ ասեմ, մեր ռոտիսացույ իկրծունոտ տկենի մաղալի մեզ արիս այդ ամեկին էտ մատրիոշկա, ադամի աս ակշույ դիսխեղուլի դա շեխար ես պիրվելի շենի պիզիկուրի սխեղուլի ռոմ ես ացխետավ, ես արիս շենի մեզ ան պիրվելի սխեղուլի ասետքատ, մատերիալուրի մենտալուրի դա ասե շենտեք, դա շենի սուլի խով մեշույդ է, պատարապալած է պատարամատրիոշկար, ումերից խորուս է իսատվացակ անախատասատգիլս է գուլիսի պցեշի, շենի շինագանի պատարա բավշույ, շենի մե, շենի պատարա սուլի, դա Հուլիս կետլեպշ ես է պրտխի ալեպս, դա ամաս գրծնով համպարև կավշիս ուգզանի սիպարուս, մերի ավետին էլ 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 իշուտխա տավամուշավ է, աջինը չակրած է, մերի սախասրար էրատքման դա, մեր ուղոլդ կավետի մետիտացիաշի չով դաղաց սուպրուչ եմ, շիգնից ապսոլի գավի, դա ոտիսած դավից է,
ჯერჭვიდა მანტრების სიმღერა და რაღაც გონებაში გავაგრძელია მანტრების სიმღერა. ეს ხელს საერთოდ ვერ აგრძნობდი, დავიწყე კონცენტრაცია გონების და ვაკვირდებოდი ფიქრებს, როგორ მოდიოდა და დავინახე უცებრო ეს ტვინი, ეს ფიქრები, რომელიც მოდიოდა, ეს სურათები გამუდმებით ცვალებადი არის ეს ხო ჩვენი ტვინი მოძებათ მუშაობს, ფუნქციონირებს და ხოლმე არ უნდა ავყვეთ ამ ფიქრებს, შევეცად რომ ყოფილიყავი შიგნით კონცენტრირებული და მოვახდინე კონცენტრაცია მარჯვენა ჩაკრაზე ეს თვალებს შორის მესამე თვალზე მოვახდინე კონცენტრაცია და უცებ ანუ როგორი რაღაცან კონცენტრაცია და მე უცებ ეშვები და შიგნით ბრუნდები თითქოს რაღაც შიგნით შედიხარ რაღაც სხვანაირ სიმშვიდეში და წდება ყველანაირი ფიქრი რაღაცა მომენტია რომ აი რაღაც თითქოს წდება ყველაფერი და უცებ ვარდნის შეგრძნება რომ აი სადღაც გადავეშვი და დაიწყო არ ვიცი ეს რა იყო რაღაც ძალიან დიდი ეიფორია შინაგანი აი ესეთი რაღაც ენერგია წამოვიდა გავხურდი მთლიანად და ვაკვირდებოდი ამ დროს ჩემს ორგანიზმში რა ხდებოდა წამოვიდა დიდი ენერგია და შიგნით რაღაც თითქოს დაიცრა აი კუკან ხერხემალში ვიგრძელი რომ რაღაცა შიგნით აი ესეთი რაღაც იქითაკეთ კოს ამოვიდა და აი აქ ყურებთან გრძნობდა აი მომაწვა მესამე თვალზე და რაღაცა ესეთი უცებ გადაშლასავი და რაღაც ლოტოსივით გადაიშალა თითქოს რაღაც გაიხსნა და ბედნიერების სრული ბედნიერების შეგრძნება არანაირი აზრი არანაირი ფიქრი ვიბრაცია და ერთადერთი წამოვიდა მერე ფიქრი იმაზე რომ ეს რაღაცა პროცესი დაიწყო და გაგონილი მაქვს ასეთი რაღაც რომ ეს ყველა ადამიანში ხდება ოდესღაც ხო ეს მომენტი როცა ამაზე მუშაობ ზოგის შემთხვევაში მთელი ცხოვრებები ჭირდება ზოგს ძალიან მომენტალურად შეიძლება დაგემართოს ეს სიტუაცია იმიტომ რომ ეს არის უბრალოდ ეს ჩვენში ყველაშია უბრალოდ უნდა იპოვე ის გასაღები და მოარგო და უბრალოდ უნდა გახსნა და გახვიდე აი ამ რაღაციდან აი მატრიციდან სანსარადან არ ვიცი გონების დავარქვა გონების კონტროლიდან ოდესაც არ უსმე შენს ტვინს არ უსმე შენ გონებას უსმე შენ გრძნობას და ხდება ესეთი რაღაცა რომ იმ გონებას აკავშირებ გულთან და ამეგობრებ თითქოს და ეს შენი მეგობარი ხდება შენი ტვინი აღარ გაწუხებს იმორჩილებ თითქოს ეუბნები რომ ეხლა აბა რაზე ფიქრობ არ არაფერზე არ ფიქრობ ხო ანუ მაგრამ ფიქრობ იმაზე რომ ეხლა მე არ ფიქრობ თუ რაღაც ეგეთია მაგრამ არის რაღაც წამიერი მომენტი როდესაც მართლა არაფერზე არ ფიქრობ და და შეეცადოთ რომ ეს აი ეს პაუზა, როდესაც ტვინი ჩერდება უფრო გაშალო. ანუ გაზარდო ეს დრო. და ამ დროში ხდება ეს მომენტი. მაგრამ აი ეს ფიქრი რომ რაღაცა დაიწყო და შემეშდა ეს რაღაც არ გაჩერდეს და ეს სიხარულის ეიფორია და შიშის ერთად არეული რაღაც რომ ვაი მე ახლა ჩემი ამ შიშებით და ფიქრებით ეს რაღაც არ გავაჩერო, ეს კუნდალინ ენერგია რომელიც დაიწრა გაუშვა ბოლომდე და გაიხსნას და ავითეს. და არ ვიცი, ნუ რა სადღაც რამდენი ხანი გრძელდებოდა, არ ვიცი, ხომ მე დაიწყო რაღაცა ასეთი ტალღებივით, აი ესეთი თითქოს ალი ცეცხლის ალი და აი ესეთი თითქოს ქანაობდი, ანუ მე რეალურად მოძრაო ტიჯექი, მაგრამ იქ მე აღარ ვიყავ, იმიტომ რომ სხეულს საერთოდ ვერ გძლობდი, გონება გათიშული იყო. მაგრამ იყო ერთადერთი რაღაც ცნობიერი, ძალიან ფხიზელი, აი ჩასაფრებული თითქოს სადღაც ჩასაფრებული და თან ეს სიხარულის მომენტი
და თაშიშის მომენტი რომ აი რაღაცა არ გავაფუჭო ჩემი რაღაცა ფიქრები და ტვინმა არ გადამიყვანოს რაღაც სხვაგან და გამომაფხიზლოს და ამომაკვდეს. და ცდილობდი რომ ისე და ისე ჩაღუნოვებულიყავი და გავსულიყავი. ეს შეგრძნებები რაღაც სადღაც გრძელდებოდა 15-ოდე წუთი ალბათ მე ესე ვფიქრობ, იმიტომ რომ დამთავრდა ეს ყველაფერი და ვიგრძენი რომ ანუ ვсё აღარ გავაგრძელებდი, გავჩერდი. გავჩერდი, ძალიან დიდხანს ვერ ვახელდი თვალებს. რამოდენიმე წუთი ესე ვიჯექი, მე ნელ-ნელა გავახილე თვალები, ამდენი შევხედე საათს. იყო 7 საათი. ნუ სადღაც 6 საათს დაიწყო. და 15 წუთი ალბათ მე ვფიქრობ დამჭირდა იმ სვაზე მოსულიყავ, მაგრამ რეალურად დრო მეგონა რომ გავიდა სადღაც 15-20 წუთი ვიჯექი და სინამდვილეში გასულა ზუსტად საათ ნახევარ. ეხა ცეიფორიაში ვარ. ბედნიერი ვარ ძალიან. მადლობა სამყარო სამშეგრძნებისთვის. ადრეს მქონდა რაღაც სხვა ისტორიები ამ შეგრძნებებთან დაკავშირებით, მაგრამ ეს არ იყო ის, რაც ახლა მოხდა და ეს გონი ალბათ ისეთი რაღაცა, რომ ცხოვრებაში ერთხელ ხდება ადამიანის ცხოვრებაში, მაგრამ ეს არის რა თქმა უნდა განვითარებადი და ეს ევოლუცია არ ჩერდება და ეს მუდმივი პროცესია. ასე რომ ფიქრობ ყველაფერი კიდევ წინა გვაქვს. მიყვარხართ. ნამასკარ.